სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში განხორციელებული და დაგეგმილი პროექტები დღეს სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლებმა სომეხ კოლეგებს გააცნეს. ემპარ დაჭერა სამომავლოდ კოოპერატივების გაძლიერებას, ტექნიკით უზრუნველყოფას, ქართულ სოფლებში კი დასაქმების შესაძლებლობებისა და ცხოვრების სტანდარტების ასამაღლებლად ტრენინგ კურსების ჩატარებას გეგმავს. პროექტის ფარგლებში 2013 წლიდან სოფლის მეურნეობის სექტორის გასაძლიერებლად 4 მილიონი დოლარია გამოყოფილი, საიდანაც დაახლოებით 1 მილიონი წელს დაიხარჯება. პროგრამის წარმომადგენელთა განცხადებით თანამშრომლობა მომდევნო წლებშიც გაგრძელდება და მიმართულებები გაფართოვდება. ჩვენ ვსაუბრობთ რო სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების, რა თქმა უნდა, პრიორიტეტულია ჩვენთვის გადამამუშავებელი საწარმოების, ახალი ტექნოლოგიების ათვისების და როგორც ადგილზე ეკოლოგიურად სუფთა ჯანსაღი პროდუქციის მოხმარება ჩვენი მოსახლეობისთვის, ბუნებრივია ექსპორტი, რა თქმა უნდა, როგორც ევროკავშირის, ასევე ჩვენი მეზობელი ქვეყნებისთვის, რომელიც უახლოეს ხანში უნდა დადებითად გადაწყდეს. ეს არის 4 მილიონ დოლარამდე, თუ დოლარულ კომპონენტში გადავიყვანთ 3 წლის განმავლობაში და არა ამ წელზე. ეს არის სრულიად აჭარის კომპონენტი, თუმცა იმპარდი საქართველოსთვის არის ძალიან მასშტაბური, იქ არის საუბარი სხვადასხვა კომპონენტებზე, რომელიც გულისხმობს საბიუჯეტო დახმარებას, გულისხმობს პოლიტიკური პროცესების ხელშეწყობას, ასევე კოოპერატიული მოძრაობის ხელშეწყობას აჭარის ფარგლებს გარეთ.